Ucrainașii omis dacăbis șemde grusăti sami atas zemet mamo calakem sa cartolos mo calake obame igo. Este rețui concretul at sami atas ora sot chumătuta cuidmetia. Boloert cel șori atas sot da ori cli sot da otchi teberugli dan ori atas sot da sami cli sărva teberul ambe periu ce cuvânt cu gane samot xoni jam șirva atas xutas ormut da otchma da mien mamim martam. Gant xade be biden. Otchumătuta cuidmetim teli xuti procente ocupante mezoplis mo calake obse modiodă. Amestan gasul cel sa cartoloși jam și nachevar milion nachevari rusetis mo calake. Că șemovi de rat ține zălțan și dar ebit hucermetia. Rogoria ruset ucrainis omis gavlena sa cartoloze rițhoep și dar asapt hebe și izleba mohoes, rusabis masiv șemodine bas ratom surt, mat cuenic vernis mocala keoba, trez gadecema poziția și am temas ganui hilapt, sa am și dobi same, ia golia zevar de cems colega stan, hati ia gogura geaze stan irtat, mimo vi hilapt, sa get stumbrep tan irtat, vidre stumbrep zarodgen, nahot temas tan dacă și rebit momza de bulisi ușeti. Batumis nebismir ubanși, nebismir kuchaze, nebismir drostu gaivule, chenishna trom kalaki, rusule novani mokalake ebit sapsia. Matirit suim dena didiarom, șesad zloadak ce dganstarom, umcire soba șehart. Zgizbira zolși, chuen smir gamokit hulut schoel tanatili, zored, ocupanti kvernidana a șemosule. Bacemu v-am gruzi priehar. Akradom ce am ahodit? Excursii smiznit. Arțhorob, tak? Are arțhorobile. Mui s Rusie. Rusati danuart. Ramiznit ce am ahodit, tak? Nate sau eptan stumrat. A cara pirep dar ce nas? Are a cădan turca ciu gegmot zasuas. Schamis a zi arconia tak ce amosluis. Mă duc că te si are persuet orat gan rusa ciu apirep, dar brune bazda amat și aizleba gavlena moahtinos cems momaval schaurebaze. Я собирался и так приехать. А кауроба ძალიან მოგწონს, მაინც გეგმავდით ჩამოსვლას. მოქალაქეობა მიიღეთ? Არა, არ მიგვიღია. როდის აპირებთ სამშობლოში დაბრუნებას? რამდენიმე წლით დარჩენას გეგმავთ. როცა რუსეთ-უკრაინის ომი დასრულდება, მაშინ წახვალთ? იმედი გვაქვს, რომ ომი მალე დასრულდება, წინასწარ დეტალების თქმა გამიჭირდება. არაჩვეულებრივი ქვეყანა გაქვთ, აქ ცხოვრება ძალიან კარგია. Почему вы в Грузии? Радом ჩამოხვედით საქართველოში? Იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ქვეყანაა, ხალხი გარე მოხვინო. ინტერნეტით ჩემი ახლობელიც მოკითხოს კითხვით. ომის გამო არ ჩამოსულ ხართ აქ? ომი პირადად მე არ შემხებია. აპირებ საქართველოში დარჩენას? არა. როდის აპირებთ თქვენს ქვეყანაში დაბრუნებას? ალბათ უახლოეს მომავალში, ზუსტად არ ვიცით. ზამთრობით რუსეთში ძალიან ცივა, ამიტომ აქ ჩამოვედით, აქ თბილა. პირველად ხართ საქართველოში? დიახ, პირველად ვარ. Я из России. Русатидан варт. Рамизни чамохведит. Ак мეგობრებთან ჩამოვედი. Дитхас апиреб дарченас. Ара, ერთ კვირაში უკან წასვლას გეკმოთ. Как долго? Рамდენი ხნით აპირებთ აქ დარჩენას? ჯერ კიდევ არ გადაგვიწყვეტია, თუმცა ალბათ საფხულამდე დავრჩებით. Как долго остаётесь? Рамდენი ხნით ჩამოხვედით? არ ვიცით, არ გადაგვიწყვეტია, ახლა გეკმოთ ამ ყველაფერს. Rusetis mokalakeebis natsili sakartveloshi shemosulis mizezebs didi albatobit malavs. Realur saputzvals mkholod tsire natsili gvimkhels. Rusetidan vart. Ak ratom chamokhvedit? Kargia ak tskhovreba. Mokalakeoba miiget? Jer ar migvighia, tumtsa vtsdilobt. Darchenas gegmavt? Ki ratomats ara. Samudamot? Diakh samudamot. Omi iqo mizezi ris gamots ak chamokhvedit? Esets iqo ratkma unda, tumtsa zalyan mogtsons ak tskhovreba. Ratom surt ruseps საქართველოს მოქალაქეობა. Am კითხვას პასუხსცემს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი, რომელმაც კვლევა ჩაატარა და რუსეთ-უკრაინის ომის გავლენა საქართველოზე ციფრებში ასახა. Არასამთავრობო ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით, მხოლოდ 2022 წლის მარტ-ივლისის პერიოდში საქართველოს მოქალაქეობა საგამონაკლისო წესით, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ დიდ ნაწილს საქართველოსთან კავშირი აქვს ან წარსულში ჰქონდა, რუსეთის 551-მა მოქალაქე მიიღო. ბინადრობის უფლება კი ამავე პერიოდში თითქმის 1600 პირზე გაიცა. Მესამე სექტორი წერს, რომ რუსეთის მოქალაქეებმა 2022 წელს 15000-ზე მეტი შენობა ნაგებობა შეიძინეს. ამავე პერიოდში 16000-მდე იურიდიული პირი დაარეგისტრირეს. ქართულ სკოლებში 2000-მდე ბავშვმა დაიწყო სწავლა. ჯამში ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეობა 3000-ზე მეტმა რუსმა მიიღო. Rusetis Ukraina შეჭრის შემდეგ 100000 მეტმა რუსეთის მოქალაქემ გახსნა ანგარიში ბანკში, აგრეთვე მნიშვნელოვნად გაიზარდა მათ მიერ დეპოზიტებზე განთავსებული თანხები 2022 წლის ბოლოსთვის, ეს თანხა უკვე 3 მილიარდ ლარად აღწევდა, რაც დაახლოებით 4ჯერ მეტია ომის მნიშვნელოვნამდე არსებულ მაჩვენებელთან შედარებით. ეს ყველაფერი, ეს სტატისტიკა, ცალსახად მიუთითებს იმ ფაქტს, რომ ომის შემდგომ ქვეყანა
შემოსული რუსეთის მოქალაქეების მიზნობრიობა ნაკლებად კავშირში იყო ტურიზმთან და ეს იყო უფრო ასე ვთქვათ მიგრაცია, რომლებიც ცდილობდნენ გამოქცეულიყვნენ რუსეთში არსებულ მდგომარეობას. Უცხოელებზე საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების საკითხები საქართველოს მოქალაქეობის შესახებ ორგანული კანონითაა დარეგულირებული. Მსურველების განცხადებებს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო განიხილავს. Დადებით რეკომენდაციებს კი საქართველოს პრეზიდენტს წარუდგენს, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს. Და პრინციპით ხელმძღვანელობს ქვეყნის პირველი პირი და ხედავს თუ არა საფრთხეებს რუსების მასიურ შემოდინებაში. Პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დღეს ამ კითხვებზე პასუხები არ გაქცეს. Საკითხის შეფასება არც ადგილობრივ დონეზე ისურვეს. Კომენტარები არც აჭარის მთავრობასა და უმაღლეს საბჭოში გაკეთდა. Ერთადერთი, ვინც თემას შეაფასა, ბათუმის ვიცე-მერია. Მან აქცენტი მხოლოდ ტურისტულ მოტივებზე გააკეთა. Მე არ მაქვს ეს ინფორმაცია, რამდენი მოქალაქე გახდა საქართველოს უშუალოდ ამ წელში, თუმცა რაც შეეხება ტურისტულ ნაკადებს და ეს ბუნებრივია, მზარდია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ჩვენი ქალაქის განვითარება და გასულწელთან მიმართებაში, უბრალოდ გასული წელი ჩვენ საკმაოდ მზარდი სტატისტიკით დავასრულეთ, რაც ერთის მხრივ ეკონომიკური წინსვლის და განვითარების საშუალებას გვაძლევს. Და საფრთხეები შეიძლება მოყვეს რუსების მასიურ შემოდინებას. ორგანიზაცია საქართველოს სამი ზღვის ექსპერტი ამბობს, რომ თუ კი პროცესი შეუქცევად ხასიათს მიიღებს, ქვეყანა სერიოზული გამოწვევის წინაშე დადგება. ეს არის გარკვეული საფრთხეების მატარებელი, ჩვენ კი არა. გაცლებით უფრო მნიშვნელოვანი შესაძლებლობების მქონე უკეთესი უსაფრთხოების სისტემების მქონე ევროპული სახელმწიფოებიც კი გარკვეულწილად ერიდებიან რაღაც ესეთი ტიპის მიგრაციას და ამას აქვს მისი ახსნები. ეს არის რა თქმა უნდა უსაფრთხოები. მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რადგან ამ ეტაპისთვის არა, მაგრამ შემდეგ ეტაპზე უნდა ვიფიქროთ, ეს არის ადამიანების ის ჯგუფი, რომელთა რაოდენობაც იზრდება და არ არის გამორიცხულ რაღაც პერიოდის შემდეგ ისინი ქართულში და პოლიტიკურ სივრცეში ჩაერთონ. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათი მოტივაციები გასათვალისწინებელია, მათი ესე ვთქვათ, მათ შორის რუსული ესე ვთქვათ ინტერესებიც იყოს გარკვეულწილად მოტივაცია მათი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ძალიან აქტიური ჩართვის. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ რუსებისთვის ხელისუფლება მაქსიმალურ კომფორტს ქმნის, რათა არჩევნებზე მუდმივად რუსეთისთვის სასურველმა კანდიდატმა მიიღოს მაქსიმალური მხარდაჭერა. ასმა დიასამიძე საშიშ ტენდენციაზე პასუხისმგებლობას ქართულ ოცნებას აკისრებს. როცა სახლის კარს მტერს გაუღებ, ეხლა მისგან სახიეროს და კარგს არ უნდა ელოდო. საგანგაშო მონაცემია ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ალბათ არა მოქმედი პარტიისთვის, იმიტომ რომ როგორც გავიგეთ, დაახლოებით 3000-მდე კაცია რეგისტრირებული, ხომ ასეა? ეს აღიქმება როგორც საარჩევნოთ ქართული ოცნების მხარდამჭერების გაზრდა. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების დაწესების პარალელურად საქართველოში რუსეთიდან შემოსული მოქალაქეების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა. ჩვენს ქვეყანას ოკუპანტი ქვეყნისთვის უვიზო შემოსვლა აქვს დაწესებული. ახლა ჩვენს ეთერს დისტანციურად უერთდება კონფლიქტოლოგი ზურაბ ბენდიანიშვილი. საღამოშვიდობისა ბატონო ზურაბ, მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთან სასაუბროდ. ბატონო ზურაბ, თქვენი აზრით, რატომ სურთ რუსებს საქართველოს მოქალაქეობა? ჩვენ ნახეთ რეპორტაჟი, სადაც ნათქვამი იყო, რომ სადღაც 8500-მდე რუსეთის მოქალაქე მიმართა საქართველოს ხელისუფლებას მოქალაქეობის მიღების მოთხოვნით. აქედან 3300 თითქმის დაუკმაყოფილდა. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია ამ რაოდენობის მოქალაქეებზე, ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებზე მოქალაქეობის მინიჭება? Da, რამდენად საყურადღებოა ეს რიცხვები, ან საჭიროებს თუ არა, რამდენად საჭიროებს დაკვირვებას ტენდენციის კუთხით, თვალსაზრისით? პირველში სამწუხაროდ ვიტყვიროთ თქვენ რეპორტაჟს თვალს ვერ ვადევნებ, იმიტომ რომ საოკუპაციო ხაზის მიმდებარე თქვენ ყოფები აქ თქვათ ჩვენ საქმეზე და არ ქონდა შესაძლებლობა და ამიტომ ვერ გეტყვით თუ ვინ ყავდათ რესპონდენტები და ვინ გამოთხოვდა სულის მოქალაქეობის მიღებისას. ზოგადად, რა თქმა უნდა, რუსეთის მოქალაქეობა თელპოს საბჭოთა სივრცეში საფრთხე არის და რაღა შორს წავიდეთ, თუმცა იგივე ჩრდილოეთ ყაზახეთის პრობლემა, უკრაინის პრობლემა, მოლდოვას პრობლემა, მაგრამ 2008 წლის ომის პროვოცირებაც რუსეთმა ეგრეთ წოდებული თავის მოქალაქეების, ანუ ოსიერონების საქართველოს მოსახლეობის დაცვისაბაბად ასე ვთქვათ აწარმოა და რა თქმა უნდა, ყოველთვის ხილათ უნდა მიუდგეთ ამ საკითხს, იმიტომ რომ
იწება ჯერ მოქალაქეობის მინიჭება და მერე უკვე სამხედრო ინტერვენცია, ეს აპრობირებულად რუსები ყოველთვის აკეთებენ. თუმცა ეს კონკრეტული შემთხვევა, რომელიც ეხება საქართველოში ჩამოსული რუსეთის მოქალაქეებისთვის ქართული მოქალაქეობის მინიჭება, ცოტა განსხვავებული кейსია ჩემის აზრით, იმიტომ რომ პირველ რიგში სამწუხაროდ თუ არა სამწუხაროდ, ფაქტია რომ ეს არ არის გამჭვირვალე პროცესი და ვერც იქნება სახელმწიფოს დისკრეცია და პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტის მოქალაქეობის მინიჭება, მთელი პროცედურებია გაწერილი და იუსტიციის სამინისტრო და პრეზიდენტი უშუალოდ მონაწილეობენ ამ პროცესში და ასე ვთქვათ, უცხო ადამიანის მიერ საქართველოს მოქალაქეების მიღების შესაძლებლობა პრაქტიკულად ნულს უტოლდება, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ფაქტორი მუშაობს, არის მოქალაქეობის მინიჭების რამდენიმე წესი არსებობს საქართველოში და თუ ჩვენ ვისაუბრებთ უშუალოდ რუსებზე, რუსეთის მოქალაქე რუსებზე, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა უნდა, ეს რაღაცა განსაკუთრებული დასახურებებისა და საქართველოს წინაშე, ესე იგი გაღებული დიდი ღვაწლის შემთხვევაში შეიძლება მოხდეს, წინააღმდეგ შემთხვევაში ცხოვრების ცენზი არსებობს და ან ნატურალიზების წესით უნდა იყოს, როდესაც ადამიანი დაბადებულია საქართველოში და ასე შემდეგ. ანუ ფორმატი, ფორმა და კანონმდებლობა, რომელიც მოქალაქეობის მიღების თვალსაზრისით საქართველოში არსებობს და პლუს ეს ყველაფერი ინტეგრირებულია ევროასოცირების ხელშეკრულებასთან და საქართველოს უვიზო რეჟიმთან ევროპაში, შესაბამისად ძალიან გამკაცლებულია მოქალაქეობის მიღების წესი, პრაქტიკულად ეს გამორიცხავს შემთხვევითი და გაურკვეველი ადამიანების მიერ საქართველოს მოქალაქეობის მიღებას. იმის გამო, რომ პროცესი არ არის ვთქვათ საჯარო და გამჭვირვალე, ძალიან ძნელია იდენტიფიცირება იმ ადამიანებისა, ვისაც ენიჭება მოქალაქეობა, მაგრამ რამდენ მოქალაქეს მიანიჭეს საქართველოს მოქალაქეობა, ამას სერვისების განვითარების სააგენტო არასაჯაროებს ამ რიცხვებს და თქვენ პრინციპში აღნიშნეთ, რომ ეს პროცესები არ არის გამჭვირვალე. თავად ეს რიცხვი, კი ბატონო, სტატისტიკა ცნობილია, 3300-ამდე მოქალაქეს მიანიჭეს საქართველოს მოქალაქეობა. რამდენად საგანგაშოა ეს რიცხვი, როგორ ფიქრობთ? ჩემი ინფორმაციით, ყველა ეს ადამიანი არის საქართველოდან წასული ქართველი ეთნიკური ქართველი, რომელიც რუსეთში ცხოვრობდა და რამდენიმე ათასი ესეთი ადამიანია რუსეთში, სხვადასხვა ცნობით, ზოგი მილიონსაც ასახელებს, ზოგი 300,000-ს, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა არის წასული. აქ მათ შორის არა მხოლოდ ქართველები, რუსები, ოსები, სომხები, დიდი რაოდენობა არის მიგრირებული და დღეს რუსეთში ცნობილი მოვლენებისა და იმის გამო, რომ არაპოპულარული ქვეყანა არის, ადამიანები ცდილობენ და ჩემს გარშემო ძალიან ბევრია ესეთი, რომელიც ბრუნდება და ცდილობს, რომ დაიბრუნოს საქართველოს მოქალაქეობა. აქ უფრო აი სწორედ ესეთ კატეგორიის ადამიანებზე გვაქვს ლაპარაკი, ანუ ნატურალიზების წესით მოქალაქეობის მიღებაზე და იმ ადამიანებზე, ვინც საქართველოშია დაბადებული, თუმცა აქ თქვენ თვითონ აღნიშნეთ, რომ 8000-3000-ამდე დაკმაყოფილდა მხოლოდ და ესეც კიდე აჩვენებს, რომ არც თუ ისე მარტივი პროცედურები არის, მეუშუალოდ კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებითაც ჩართული და დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ აფხაზებისა და ოსებისათვის წარმოუდგენლად რთულია საქართველოს მოქალაქეობის მიღება, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ცხოვრობენ საერთაშორისო აღიარებულ საქართველოს ტერიტორიაზე და უფრო მეტად შეიძლებოდა ითვლებოდნენ საქართველოს მოქალაქეებად, ვიდრე რუსეთში ცხოვრები, ვთქვათ, რუსები ან სხვა ეროვნების არასაქართველოდან წასული ადამიანები. ბატონო ზურაბ, ამ ფონზე რამდენად სწორია ის, რომ რუსეთის მოქალაქეების ეს რაოდენობა იღებს საქართველოს მოქალაქეობას და თუნდაც აფხაზებს და ოსებს უარი ეთქმებათ და ანუ გარკვეული რთული პროცესების გავლა უწევთ მათ? თქვენ ისაუბრეთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას თქვენც ახსენეთ
მოქალაქეობის მინიჭებაზე საქართველოს პრეზიდენტი იღებს. თქვენი აზრით, რა პრინციპით ხელმძღვანელა ზურაბიშვილმა, როცა 3000-ზე მეტ რუს მიანიჭა საქართველოს მოქალაქეობა და რამდენად საჭიროა მისი მხრიდან ამ საკითხზე განმარტებები? Sanam prezidenti gadaçvetilebas ide miirebs justiciis saministro amtavari uçeba da sakartvelos ushvebis saministro vidzitad informatsias agroven meori tqodi ro prezidenti notariul rosasrules mara sumcire makontrolebul rosasrules ro protsesi ramdedat sorat vidis da chavtalot ro ai cărgi gagebit prezidentis institute am şemtxevashi modaraje zahvia imito ro ketil gantsqobas dgevandeli tavrobisadvis salome zurabishvilis ver davabralebda shesabamisat misi takhmoba am adamianebisatvis mokhalakhebis minichebaze ragatsa damaimedebelia ro tvat ik ragatsa gasakutrebuli axteba meore isev gavmeore pro chem informatsit qela es adamianebi kartvelebi aria sakartvelogan tsasuli მოქალაქეები არიან, რომლებიც რუსეთში არეული სიტუაციის გამო უკან დაბრუნდნენ და ამიტომ შეშფოთების საგანი აქ უფრო ნაკლებად არის. Მე უფრო მეტად ვთქვათ, შემაშფოთებლად მიბაჭდა ის ტენდენცია, რომელიც რაც ბათუმში დაჭარაში ვითარდება, სადაც საბინაო ფონდის დახევას ფაქტიურად რუსები ყიდულობენ და ვთქვათ აი ეს იქ უფრო დიდი ანკლავის ჩამოყალიბების საფრთხე შეიძლება დავინახოთ ამ თვალსაზრისით, ვიდრე თუნდაც საქართველოში გაფანტული ადამიანისთვის რუსეთის საქართველოს მოქალაქეობის მინიჭება. თუმცა არამხოლოდ მოქალაქეობის მინიჭებაზე, დიდი რაოდენობით უძრავი ქონება შეიძინეს რუსეთის მოქალაქეებმა, დაარეგისტრირეს იურიდიული პირები. ამ ფაქტს როგორ შეაფასებთ და რა საფრთხეებს ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით და წინაწლების გამოცდილებაზეც რომ გითხრათ, როგორია წინაწლების გამოცდილება და რა რაოდენობის მიმართვიანობა იყო საქართველოს მოქალაქეობის მოთხოვნაზე წინაწლებში? ვერ შევადარებთ, იმიტომ რომ წინა წლებში სიტუაცია რუსეთში და დღეს სიტუაცია რუსეთში, როგორ გითხრათ, მაგრამ ჩვენ და სამედნიეროდ კარდინალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან. დღეს რუსეთი აღარ არის მიმზიდველი სახელმწიფო და იქნა ხალხი გამორბის და ამიტომ ბუნებრივია, რომ მათ შორის არიან ისინი, ვინც საქართველოდან წავიდნენ, თავის დროზე მიიღეს რუსეთის მოქალაქეობა და იქიდან კვებავდნენ თავის ოჯახებს და ნარჩევდნენ თავის ოჯახებს და ისინიც მოდიან აქეთ. ანუ ეს რაც მოქალაქეებს შეეხება, თქვათ, და ბუნებრივია, ამიტომ გაიზარდა მომართვიანობა. რუსებთანაც ამ აქვს კავშირი, ინტენსიური კავშირი, იმიტომ რომ და უკრაინელებთანაც და რაც უნდა გასაკვირი იყოს, უკრაინელი და რუსელებიც ასევე მჭიდროდ ურთიერთობენ ისინი, ვინც საქართველოში არიან, იმიტომ რომ მათ შორის ძალიან დიდი ჯგუფია, რომელიც უბრალოდ არ მოწონთ პუტინის რეჟიმი, სოლიდარობას უცხადებენ უკრაინას და მიტინგებსაც აწყობენ და მეც მიმიძღია მონაწილეობა ამ პროცესებში. მათ არც კი აქვთ იმის განცდა, რომ შეიძლება საქართველოს მოქალაქეობა მიიღონ, იმიტომ რომ იცავს საკმაოდ კაცრი კანონმდებლობა ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება უძრავი ქონების ყიდვას ან ბიზნესების რეგისტრაციას და ასე შემდეგ, აქ ალბათ ჩვენ საგამონაკლისო წესით ვერ მიმოქმედებთ იმ თვალსაზრისით, სახელმწიფოს გულისხმობ და მე ბუნებრივია, რომ და სახელმწიფოს ვერ წარმოვადგენ, რომ ვიღაცას მივცეთ, რომ უფლება, რომ ის რაც ჩვენ საქართველოში გაგვაჩნდეს ბიზნესის წარმოების სიმარტივე, ვიღაცას ამის საშუალება მივცეთ და ვიღაცას ამის საშუალება არ მივცეთ მხოლოდ იმიტომ, რომ გარკვეული კითხვები საზოგადოებაში არსებობს. აქ უნდა იყოს ძალიან სერიოზული ეჭვები, მათ შორის უშიშროების შესაბამისი სამსახურების დონეზე დამუშევარი, რომ გარკვეულ ჯგუფებს შეეზღუდოთ ეკონომიკური საქმიანობა ისეთი, რომელიც საქართველოს ხედავთ ამ მიმართულებით უშიშროების სამსახურის მუშაობას, ბატონო? მე ხედავ და ვერ დავინახავ, იმიტომ რომ ჩავიხედავთ ამ თვალსაზრისით, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია ჩვენ გქონდეს კონკრეტული ფაქტები და кейსები, რომ დარღვევა ხდება. რისკი არის უდიდესი იმის ფონზე, რომ რუსეთი საყოველთაო სანქციების ქვეშ არის მოყოლილი და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდ რისკებს შეიცავს, რომ ეს კომპანიები, რომლებიც რუსების მიერ აქ რეგისტრირდება, ამ კომპანიების უკან რა ძალები დგას, რა სამსახურები დგას, რა თქმა უნდა ჩვენ ეს არ ვიცით და ამის განსაზღვრად რთულია, მაგრამ ეს ძალიან დიდი რისკების შემცველია, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რაც საჯარო სტატისტიკებია,
importul izdeva, gărcăului mimartulemit, sapați exportit zbierdeva, savacerul Bruno, sacatorul și am de îngermiare, urime mimartulemit gazdili, rați, rați ca unda, prin da piruca și de mă ruseț, magra. Meore scriu, arsebus, monitoringul. Am asumit, da, debiti și de ghișe, izleba mă cuestu, ar opiti bat, nu zrapt, când s-au brisat să-ți scrii și ahcenetrom, ეს მეთოდი რუსეთისთვის აპრობირებული მეთოდია. Რამდენად რეალურია საუბრები იმაზე, რომ 2014 წლის ყირიმის ანექსიის მსგავსი სცენარი შეიძლება განმეორდეს საქართველოშიც? Მე ახლა სადაც ვიმყოფები, აქ უფრო გაცივე და კონკრეტულად ოკუპირებული ხაზის უშუალო სიახლოვესაა, რაი რამდენიმე ათეულ მეტრში ფაქტიურად დღეს აქედან, აქ უფრო მარტივია ჩვეულებრივი პროვოკაციების მოწყობა და სამხედრო ახალი კამპანიების დაწყება, როგორც ფინალის ისე აფხაზეთის მიმართულებით და ახალი ველოსიპედის გამგონება, უამრავი გამგონება არ იქნება საჭირო, უამრავი ბერკეტები არსებობს, თუნდაც ახალგორის მიმართულებით, როგორც რომელიც 30 კილომეტრით არის დაშორებული, თუნდაც ენგურის გასწვრივ, სადაც ქართული სოფლები და ზუგდიდის რაიონი და აფხაზეთის მხარე გადარეული ერთმანეთს, ბევრი გალის ქართული მოსახლეობა, ახალგორის ქართული მოსახლეობა, აი ძალიან ბევრი ისეთი ბერკეტია იმისათვის, რომ ხელოვნურად არ ვიფიქროთ, რომ აქ პუტინის რეჟიმს გამოქცევმა რუსებმა შეიძლება შექმნან ისეთი გარემო, რომელიც ყირიმში იყო. თუ რუსეთს დაჭირდება, რომ იპოვის საბამს და მიზეს ანექსიისთვის და უფრო, ასე ვთქვათ, ღრმა სამხედრო ინტერვენციისთვის საქართველოს შიდა ტერიტორიებზე, ამ შემთხვევაში მე მაინც ვერ დაუკავშირებდი აი ამ პროცესებს ერთმანეთთან. უფრო მაღალ დისკებს ხედავი, არ ვიცი, მე სახელმწიფოს მხრიდან ვერ ვილაპარაკებ და არც ისა მაქ შესაბამისი ცოდნა იმისა, რომ ძალიან დიდი რისკებია სწორედ ეკონომიკური სანქციების გვერდით ავლის შესაძლებლობა და რამდენად ვაკონტროლებ ჩვენ ამას. აი ამის თქმა არ შემიძლია ზუსტად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის დასმული კითხვა, რომ მიგვითითეთ თუ ჩვენ ვარ გვეთ და ჯერ ამაზე ვთქვათ ფაქტები არ დადებულა, მოდით ვთქვათ, რომ ჯერ არ გვაქვს იმის თქმის საფუძველი, რომ სანქციების გვერდით ავლა საქართველოში ხდება, მაგრამ ყველა უნდა ვიყოთ ხიზლად, იმიტომ რომ ნებისმიერი ვთქვათ ესეთი გვერდის ავლა, ეს ნიშნავს დამატებითი ჭურვის ან დრონის გაშვებას და მშვიდობიანი ადამიანების ხოცვას, დუდანაშაულო ადამიანების უკრაინაში. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ხელისუფლება საკმაოდ ფრთხილ და მკაცრ პოლიტიკას იცავს ამ თვალსაზრისით. თუ არადა, ჩვენ უნდა შევძლოთ მაშინ და ეს შავი ლაქები თუ თეთრი ლაქები აღმოვაჩინოთ ამ პირდაპირ პროცესში. ბატონო ზურაბ, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, ჩვენი დრო იწურება. თქვენ როგორც კონფლიქტოლოგი, როგორ შეაფასებთ იმ ფაქტს, რომ საქართველოს ოკუპანტ ქვეყანასთან უვიზო შემოსვლა აქვს დაწესებული, თან იმის გათვალისწინებით, რომ ეს ცალმხრივია? აქ მოდით ესე ვთქვათ, რომ უვიზო მიმოსვლა დაწესდა 2010 წელს, სულ მცირე დროის შემდეგ ოკუპაციისა საქართველოსი, ოფიციალურად გაფორმებისა, თორე ოკუპაცია დიდი ხანია მიმდინარეობდა ჩვენი ქვეყნისა. შესაბამისად, მე არ გადმოხედავდი, რომ მაინც და მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ორი თვისებრივი დიდი სხვაობაა დღევანდელ და წინა ხელისუფლებას შორის, უვიზო რეჟიმი ამ ხელისუფლებას წინა ხელისუფლებისაგან ერგო და ამ რეჟიმის, ასე ვთქვათ, გაუქმება ახალგაზრდობის ცარიელ ადგილზე, ვიტყოდი, ცარიელ ადგილზე დაძაბულობის კერის წარმოქმნას ნიშნავდა და აი ეს ხელისუფლება კიდე პირიქით თქვენ ჩვენივრად ათხოვთ, რომ პირიქით მაამებლური და არ გაღიზიანების პოლიტიკა უჭირავთ რუსეთთან და ამით ვთქვათ ცდილობენ იმის მტკიცებას, რომ აი კავშირობას უზრუნველყოფენ, რა ჩემთვის არ არის დამაჯერებელი არგუმენტი გუცფელად რომ გითხრათ და ეს ნამდვილად არ არის პარიშვიდობის საფუძველი, როდესაც რუსებთან გვაქვს საქმე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არის წინა ხელისუფლების, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა და ალბათ გასათვალისწინებელია სწორედ ის მომენტი, რომ მათ უბრალოდ არ შეწყვიტეს, ეს ერთი. და მეორე ის არის, რომ რუსულმა ტურიზმმა საკმაოდ ბევრი სფერო გამოაცოცხლა საქართველოში, საკმაოდ დიდი წილი არის და ამ რუსულ ტურისტს მოყვა შემდეგ ყაზახური, ბელორუსული და სხვა ტურისტული ნაკადები საქართველოში და ამ მხრივ საქართველოს
economica da mosahreoba pirleli sakmaod kheili nakha da amiton pikrop ro zalya tkhili midgoma mekneboda da aset sasakhat veritqodi ro e sakartvelosti zalyan sashishian damazianebeli protsesi ikneboda pinikit mem gonia ro vintsak chamodis iseni mere sakartvelos ro keti gatsqobulebis chebian da es tsudi ar daipos. Გასაგებია ბატონო ზურაბ, თქვენი პოზიცია. Დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. Მე გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გვერთვებოდა კონფლიქტოლოგი ზურაბ ბენდიანიშვილი. Ახლა რეკლამაზე გავდივართ, დაგველოდეთ ხანმოკლე პაუზის შემდგომ დავბრუნდებით.